Çün bu ne bitiyor? Çün ne var sarmak sen? Bir de sen tabi sitro moçra. Biz Kamati hasta gamosla ese arşeyle ese arsadar. Tu davitsvet ori samtselizatsio kvar. Tsulovanits da svadas vakhebi romlebits. Ai ai sam dia tu adgilobrivis. Ეს არის ადგილობრივი სახელმწიფოს მეურნეობის ფონდია არის შესაბამისად ხეთქის წარმოშობის დოკუმენტს სადღეო საგანტო ვერ გასცემს ის ძალიან ბევრი გამოდგება ანუ ეკონომიკის სამინისტროს მე და სამართლებრივი სამინისტროს პასუხი ვერ მოსულა გარდა იმისა რომ ჩვენი ფონდი არ არის გამხმარია და ასე შემდეგ თავი დაგვიდები არის კვანტური საკუთრება და არა გასაგებია რა ხედავს ამიერ დღეს სადღეო სააგენტოს ხელმძღვანელობა ჩამოგზავნდა სამეგრელოს სამოსვანეთის გუბერნიაში. აქ არის რამდენიმე საკითხი. ერთ-ერთი საკითხი არის სადღეო სამეგრელოს გზების გაყვანა რეაბილიტაციის, მეორე საკითხი არის დღეკაფების გამოყოფის საკითხი, ამასთან დაკავშირებით სიების დაზუსტების საკითხი. მთელი რიგი ღონისძიებები ეთასაგეგმი ერთობლივად, რაც ფაქტობრივად აქტიურად თანამშრომლობს სადღეო სააგენტო სამხარეოსთან, თვითონ ადგილობრივ მართლობასთან და ფიქრობთ, რომ მიმდინარე წლის ივლისის ბოლომდე სრულად იქნება ორგანიზებული გზების გაყვანაც და ტელეგრაფების გამოყოფაც, რაც აქტიურად კიდევ ამბობ ქვეყანა გუბერნია, თვითონ ადგილობრივი მართლობა ამ საქმიანობაში. ყველა საქართველოს მასშტაბით ხდება ასე თქვათ გასაუბრება გუბერნატორებთან, ადგილობრივ მართლობებთან და თვითონ გუბერნიამ, ადგილობრივმა მართლობამ განგვევლობა აგვითქვეს მხარდაჭერა, მოხმარება ყველა მიმართულებით, რადგან სარგებლობ შემთხვევით და ყველას მადლობა სოხტი ამ დახმარებისთვის.